რუსეთმა ოდესაზე ისევ დრონებით მიიტანა იერიში. წინასწარი ცნობებით არიან დაშავებულები. დაზიანებულია სამოქალაქო ინფრასტრუქტურა, კერძოდ საცხოვრებელი სახლები, მაღაზიები და ავტომობილები. უკრაინის საჰაერო ძალების ცნობით, ღამით რუსეთმა უკრაინის მიმართულებით რეკორდული რაოდენობის 155 დრონი გაუშვა, საიდანაც თავდაცვის სისტემებმა 62 გაანადგურეს. საოკუპაციო ძალებმა სხვადასხვა ტიპის უპილოტო საფრენი აპარატი გამოიყენეს, მათ შორის ირანული წარმოების შაჰედის დრონები. რაც შეეხება ფრონტისზე არსებულ მდგომარეობას, უკრაინის გენშტაბის ცნობით გასული დღე ამის განმავლობაში ფრონტის ხაზზე 150-ზე მეტი საბრძოლო შეტაკება მოხდა.